მადლობას მოგახსენებთ, ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის ეპიდემიოლოგი ქალბატონი მარინა ლაშქარაშვილი გვერდით სტუდიაში. მოგესალმებით ქალბატონო მარინა. დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. ამ თვეში, როგორც ვიცით, დაფიქსირდა 2 შემთხვევა ასეთი ვირუსისა, ნაწლავური ინფექციის, ეს არის ნოროვირუსი. რომ გაგვაცდოთ, რა სახის ვირუსია, რა სიმპტომებით ხასიათდება, რომ ადამიანმა სიმპტომების შემთხვევაში წარმოდგენა ჰქონდეს, რომ შესაძლოა ნოროვირუსთან ჰქონდეს საქმე. დიდი სიამოვნებით მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით გამეორებით ისევე თქვენს. ნოროვირუსული ინფექცია არის ნოროვირუსით გამოწვეული ინფექცია, რომელიც გამოვლინდება მწვავე გასტროენტერიტის ნიშნებით. ეს ამ დაავადებით შეიძლება დაავადეს ნებისმიერი ასაკის ადამიანი, ბავშვიცა და მოზრდილიც. დაავადეს არა ერთხელ ცხოვრებაში. ანუ ერთხელ გადატანილი დაავადება ატოვებს ისეთ იმუნიტეტს, რომ მეორედ ჩვენის დაავადება აღარ დაგვემართოს. არის ხშირი შემთხვევები, მსოფლიოში ფაქტია, ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც სტატისტიკა გვეუბნება, შეიძლება ყოველწლიურად 19-21 მილიონი ადამიანი დაავადეს, გვაქვს არის ლეტალური შემთხვევები, საბედნიეროდ საქართველოში მხოლოდ ერთეული შემთხვევების სახით გამოვლინდება ხოლმე ეს დაავადება. ანუ საშიში დაავადება არის. ნამდვილად საშიში დაავადება არ არის, მაგრამ არის ნოროვირუსი ბუნებაში არის გავრცელებული და ჩვენც ფაქტია, რომ შესაძლებელია დაავადდეს ჩვენც და პატარა ასაკის ბავშვებიც და მოსახლეობაც. არის ერთეული შემთხვევების სახით გავრცელებული, მაგრამ აი ამ განვლილი 8 თვის განმავლობაში ქვეყანაში ჩვენთან საქართველოში დაფიქსირდა ჯგუფური შემთხვევის, ანუ ეპიდაფეთქებებს რო ვეძახით, 2 შემთხვევა. ცხეთამთიანეთის მხარეში და იყო კახეთის მხარეში. კახეთში იყო აი ზუსტად 1 თვის უკან, აგვისტოს თვეში პრინციპში ასეთი ჯგუფური შემთხვევა, რომელიც რამოდენიმე ადამიანის დაავადებით გამოვიდა. თუ არ ხდები? იცით რა, ერთ მიწვევანად იმის კეთება, რომ ამ დაავადებას მაინც წყალი საგამღებულობად არ შეიძლება, იმიტომ მე გეტყვით, რატომ არ დაავადების მიღება ადამიანში, ანუ ვირუსი ადამიანის ორგანიზმში შეიძლება პირის გზით. ანუ პირის გზით უნდა მოხდეს ეს ვირუსი ორგანიზმში საკვებთან ერთად, წყალთან ერთად, დაბინძურებული ხელის პირში ჩადების შემთხვევაში მოხდება ფაქტია ორგანიზმში და ის საკონტაქტო გზითაც მისი გადაცემა აბლატება. ანუ ერთმნიშვნელოვნად იმის მტკიცება, რომ ეს დაავადება ერთეული იქნება თუ ჯგუფური შემთხვევა გამოიწვია წყალმა არ იქნებით მართალი, იმიტომ რომ შესაძლებელია სხვადასხვა გზით მოხდეს ის პირის ღრუში და განვითარდეს დაავადება. როცა კი შეიჭრება ვირუსი ორგანიზმში, ინკუბაციური პერიოდი, ანუ კლინიკური ნიშნები გამოვლინდება ვირუსის შეჭრიდან მაქსიმუმ 48 საათში. შესაძლებელია 12 საათშიც გამოვლინდეს და დაავადება თვითონ მიმდინარეობს 1-დან 3 დღის განმავლობაში. ახლა რა შედის ამ დაავადებაში? როგორ გამოვლინდება? აუცილებლად ადამიანს აქვს გულისრევა, ღებინება. დაავადებულთა 50%-ზე მეც აქვს ხოლმე ღებინება. გამოვლინდება დიარეა, ანუ თხევადი დეფეკაცია არა ერთხელ 24 საათის განმავლობაში. ადამიანს აქვს საშინელი მუცლის ტკივილი, მძიმე სახით მუცლის ტკივილი. აქვს თავისი გართულებები. იშვიათ შემთხვევაში შეიძლება მოქცეს სიცხე, შეიძლება ქონდეს თავის ტკივილი. აი თავბრუსხვეულ ადამიანს წამოდგება ის უჭის მას ფეხზე დადგომა. აქვს კიდე ხშირი დეფეკაცია და ხშირი პირღებინება გამოიწვევს ხოლმე გაუწყლოვნებას, ხო, დეჰიდრატაციას. პირის ღრუს, ხახის სიმშრალე, ბავშვები ჭირბეულობენ, ტირიან და ასეთიც არის ინფორმაცია, რომ უცხრემლოდ ტირიან ბავშვები, იმდენად არის გამოფიტული ორგანიზმი უკვე სითხისაგან, რომ თითქოს გვეჩვენება, რომ ბავშვი უცხრემლოდია ბავშვებთან. არ არის ახლა დაავადება, მაგრამ საბედნიეროდ მისი გამოჯამთელება ადვილად ხდება. შეიძლება თუ არა ორგანიზმი უკვე სითხეებით, გნებელ სახლის პირობებში მივიღებს სითხეებს, ასევე შესაძლებელია თქვა აფსიაქიდან შევიჩინოთ რაღაცა ხსნარები და ფხნილი სახით და სახლში მოვამზადოთ და თუ მაინც მძიმე გაუწყლონება, მას დაჭირდება ჰოსპიტალიზაცია და უკვე ვენური ტრანსფუზიის გზით ფაქტია ადამიანი ადვილად გამოჯამრთელდება. ზერო რამე რთული გამოსავალი საბედნიეროდ მას არ აქვს და არც ყოფილა დაფიქსირებული არასდროს ქვეყანაში მისი რთული გამოსავალი. ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ დაავადებასთან მიმართებით, როდესაც ვსაუბრობთ ჰიგიენური ნორმების დაცვას. რა თქმა უნდა. აი ამ შემთხვევაში ამის გარდა კიდევ თქვათ, აი რა რითი შეიძლება თავი დავიცოთ და გაუფრთხილდეთ.
თავს. ბატონო, რა თქმა უნდა, ეს არის ვირუსული ინფექციური დაავადება და ფაქტია რაღაცა ღონისძიებები უნდა დავიცვათ, რომ ჩვენი დაავადება არ დაგვემართოს, ხო? აუცილებელი და პირველ რიგში დასაცავი ღონისძიება რა არის, რომ უნდა გქონდეს ხელების სუფთა. რაც ამას მარტივად ვსაუბრობთ ხოლმე, მაგრამ ფაქტია, ხელი უნდა იყოს სუფთა. ხელი უნდა გქონდეს სუფთა ჭამის დაწყების წინ, საკვების მომზადების წინ და საკვების დამუშავების პერიოდში. ხელი უნდა დაიბანოს ადამიანმა ტუალეტის საგებლობის შემდეგ, ბავშვის საფრენების გამოცვლის შემდეგ, იმიტომ რომ ამ ვირუსის გამოყოფა ორგანიზმიდან ხდება პირნაღებთან და ფეკალთან ერთად, განავალთან ერთად. თანცით ამბობთ ხოლმე, რომ მაღალი გადამდებობა აქვს ამ ვირუსს და რატომ გამოყოფა ხდება, როგორც კლინიკური ნიშნები დაიწყება იმ დროიდან გამოჯანმრთელების შემდეგ 2 კვირის განმავლობაში შეიძლება ეს ადამიანი იყოს ინფექციის წყარო და გამოყოფდეს მას. სამატარებელია, გამოყოფდეს ამას განავალთან ერთად გარემოში და თუ ფაქტია ჩვენ ხელი არ აქვს სუფთა, ეს ხო შეიძლება ზედაპირზე აი პირაღები მაგას ადამიანს აქვს ღებინება და შეოპოვარი ღებინება, ფაქტია ეს ვირუსი გამოდის ხო ორგანიზმიდან, თუ მოხდება პირაღები მასის ნაწილაკი ან ფეკალური მასის ნაწილაკი ხელზე, ჩვენს ტანსაცმელზე, აუცილებელია რა თქმა უნდა რომ ხელი იყოს სუფთა. ტანსაცმელი უნდა იყოს, უნდა გავიცალოთ მაშინვე და უნდა გაირეცხოს და გამოშრეს საკულტაკულოდ. უნდა დამუშავდეს ზედაპირები, სადაც ავადმყოფია და სადაც დაავადებული ადამიანი გვყავს, ხო? აუცილებლად უნდა მოხდეს გამეჯვნა მისი მოხმარების საგნების, იმიტომ რომ იმ პირნაღები მასსაგან შესაძლებელი იყოს დაბინძურებული, ანუ უნდა იყოს იზოლირებული. უნდა მოვარდოთ ბავშვები იმ სამზარეულ ავადმყოფ ბავშვებს, დაავადებულ ბავშვებს სამზარეულებს, სადაც საკვები მზადდება, რომ არ მოხდეს დაბინძურება რაიმე საკვებთან შეხებაში მყოფი ტუჩისა თუ ნივთების. ეს რაც შეეხება ჰიგიენას, აუცილებელი დასაცავი. აუცილებელია მივიღოთ სუფთა საკვები და სუფთა წყალი. ჩვენ ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე ეპიდემიოლოგები, რომ საკვები უნდა იყოს სუფთა, ხომ შესაძლებელია ისიც დაბინძურებული იყოს ნოровირუსით. ხილი და ბოსტნეული უნდა კარგად გაირეცხოს. კარგად გაირეცხოს სუფთა გამდინარე წყლით. თუ შესაძლებელია ხილი ფაქტია ირეცხება და გაიფსქნას და ისე მივიღოთ, ხოლო ბოსტნეული განსაკუთრებით კი მწვანილი უნდა ჩალპეს და გამდინარე სუფთა წყლით ეწა. ამის ვამზადებ ხო? სუფთაში გულისხმობ ჩვეულებრივ მუნიციპალურ ჩვენ ონკანისკას, რასაც ჩვენ მოვიხმართ იმ წყალს გულისხმობ. არიან დიასახლისები, რომლებიც ასეთი მარტივი გავლების წესით რეცხავენ ხილია თუ მწვანილი და სამწუხაროდ გვაქვს ხოლმე არა მარტო ნოровირუსული ინფექციის, არამედ სხვა ვირუსებისაგანაც და კიდევ დამატებით ბაქტერიებისაგან გამოწვეული დაავადებები. გასაგებია. ხალხთან მარინა, იმ კურნალობის შემთხვევაში, განსაკუთრებით ალბათ ბავშვებში, განსაკუთრებით ვამახვილებთ ხოლმე დაავადების შემთხვევაში ყურადღებას, რამ კურნალობა რამდენად მარტივია, რამდენად ეფექტურია სტაციონალურ გადაყვანას თუ საჭიროებს, თქვათ ბავშვი თუ ასეთი სიმპტომებით არის, თუ სახლის პირობებში შესაძლებელია მისი სახლი გააჩნია დაავადების მიმდინარეობას. როგორც წესი დაავადება მიმდინარეობს სუბუქი ფორმით. თუ სუბუქი ფორმით არის, შესაძლებელია სახლის პირობებში ორგანიზმის სითხეებით შევსებით ბავშვი იქნება თუ მოზრდილი გამოჯანმრთელდეს. მაგრამ თუ ვღებულობთ რაიმე გაუწყლონებას, აი როგორც აღნიშნეთ, სიმშრალეს, პირის იქნება თუ არის ბავშვი პატარა და ვერ აღებინებს სახლში ფაქტია სამკურნალო დამცირდებს, რა თქმა უნდა აუცილებელია მიმართოთ სტაციონარს და ექიმის დანიშნულების ქვეშ წარიმართოს მისი მკურნალობა. გამოსავალი ყოველთვის კარგია და ყოველთვის გამოჯანმრთლებამდე მივდივართ, მაგრამ ფაქტია დროული ჩარევა არის საჭირო, რამე არ გართულდეს. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ამომწურავი ინფორმაციისთვის. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და ჩვენს ტელემაყურებელს. თქვენც ასევე მალდათ მოწვევით. მინდა ერთი შეკითხვა ნოровირუსის გარეთ არ მინდა გაგიშათ სტუდიიდან, რადგან თქვენ აგზანდებით. თუ არის საფრთხე, ალბათ დააინტერესებს ჩვენს ტელემაყურებელს, აი უკვე შემოდგომის თვეში გადავედით, გავაცილეთ ზაფხული და ეს გარდამავალ პერიოდში ვირუსების საფეთქება ყოველთვის ხდება ხოლმე. აი ნოровირუსს რომ თავი გავანებოთ, სხვა რა ვირუსებია, ჩემს გარშემო პირადად მინდა გითხრათ, რომ უმრავლესობას ყელი ტკივა და თითქოს რაღაცა ეპიდემიურად ერთნაირი სიმპტომებით, თან სიცხე, ყელის ტკივილი ძალიან ბევრს აქვს ჩემს გარშემო. რა არის ეს რამე ვირუსი? არის არა ერთი სახის ვირუსი.
არაერთი სახის ვირუსი, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა კლინიკური ნიშანი. აი განსაკუთრებით ნოროვირუსის მსგავსია როტავირუსული ინფექცია, რომელსაც ახასიათებს და უფრო დამახასიათებელია ცივი პერიოდისთვის შემოდგომა, ზამთრის პერიოდში შესაძლებელია დაავადდეს განსაკუთრებით ბავშვები, 5 წლამდე ასაკის ბავშვები როტავირუსული ინფექციით. მარტში გვაძლევს ხოლმე გამოვლინება პიკს. მას უყვარს ცივი პერიოდი. არის ვირუსები, რომელთაც უყვარს ზაფხულის თბილი პერიოდი. ასე რომ არასდროს ჩვენ დაცული არ ვართ ვირუსული ინფექციისაგან, თუმცა დაცული ვართ მაშინ, როცა ჩვენ დავიცავთ იმ მარტივ წესებს, რაც მას დაავადებას აგვაცილებს თავიდან. დიდი მადლობა. ახლა კი შეგვიძლია ნამდვილად დაგემშვიდობოთ. ტელემაყურებელს კი შევახსენოთ გრძელი რეგალია და რაღაც შემეშლება ნინო შენ დამაყარა. მე დაგეხმარებოდი. გაგაცნობთ სრულ რეგალიას დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის ეპიდემიოლოგი ქალბატონი მარინა ლაშქარაშვილი გვესაუბრებოდა ნოროვირუსის შესახებ ჩვენ ეთერში. ახლა კი კარგი ვირუსი მივიღოთ, ასე ვთქვათ, მუსიკალური რომელი მოვისმინოთ ერთად და შემდეგ დაბრუნდებით მევენახეობა მეღვინეობის მკვლევარი გიორგი ბარისაშვილი შემოგვიერთდება და თველი 2015 იქნება ჩვენი საუბრის თემა. დაგველოდეთ.